ბევრის თქვა ალბათ შეუძლებელია ამ ეტაპზე ამ კონკრეტულ ვიზიტთან დაკავშირებით ჩვენ რაც ვიცით პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში ძალაში არის არ შეცვლილა ყველა ის სანქცია რომელიც ქართული ოცნების წინააღმდეგ არის მიღებული ჯერ კიდევ წინა ადმინისტრაციის პირობებში ისევ ისე არის სანქცირებული ბატონ ივანიშვილი ზოგიერთი ქართული ოცნების მაღალჩინოსანი მაგნიცკის სიაში არის მოხვედრილი ანუ ამ ხრივ რაღაც გადახედვას ადგილი არ ქონია ჩვენ ქართული ოცნების მხრიდან ახლა ბევრი ტყუილი მოგვისმენია 2024-ის შემოდგომაზე მერე დეკემბერში ამბობდნენ რომ თუ ნოემბერი იყო რომ აი 20 იანვრიდან ყველაფერი შეიცვლება მას შემდეგ რაც ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია მოხდება გავიდა არა მხოლოდ 2025 წლის 20 იანვარი არამედ 2026 წლის 20 იანვარის და ჯერჯერობით ამ ცვლილებას ვერ ხედავთ ახლა ეს განცხადება რომელიც გამოაქვეყნეს იყო ჩვეულებრივი პროპაგანდისტული განცხადება კლავინდებურად რასაც ვართ მიჩვეულები მე ცოტა ეჭვი მეპარება რომ იმ პირობებში როდესაც 200-მდე პოლიტიკური 150 პოლიტიკური პატიმარია საქართველოში, მაშინ როდესაც მიღებული არის რეპრესიული კანონმდებლობა, მაშინ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არაერთხელ გაჟღერდა, რომ რაც ვიცე-პრეზიდენტმა ვენსმა თქვა შარშან ამ დროს მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე არის ძალაში, მაშინ როდესაც პოლიტიკური პარტიების აკრძალვას აპირებენ საქართველოში მაშინ როდესაც პოლიტიკური საქმიანობა იკრძალება ზოგადად საქართველოში ახლა კიდე რა სისულელეები აქვთ ინიცირებული თქვენს ერთ-ერთი მათგანი თქვენს ახსენეთ თქვენს შესავალ სიტყვაში მაშინ როდესაც ქართული ოცნება უბრალოდ გასული არის კონსტიტუციის საზღვრებიდან როდესაც ქართული ოცნების მოკავშირე არის შეერთებული შტატების გლობალური კონკურენტი, ну ასეთად თulis ამჟამინდელი ადმინისტრაცია ჩინეთი და ჩინეთის და ირანის ახლო მოკავშირეები არიან. ხა ამგონია რომ ასეთ ვითარებაში რაღაცა განსაკუთრებული გარღვევა გააკეთოს ქართულმა ოცნებამ. ჩვენ ასეთი ვიზიტიც გვინახავს უკანასკნელი მე მგონი 1 წლის განმავლობაში ბატონი ლილუაშვილი იყო ჩასული თუმცა მან ვერც კი მოახერხა მაშინ იმ შეხვედრების გამართვა რაც სურდა უბრალოდ არ მიიღეს და ნუ დღეს სად არის ბატონი ლილუაშვილი ამასაც ხედავთ. ამიტომ მე მგონი ცოტა უნდა დაველოდოთ გაირკვევა დაახლოებით რა თემები შეიძლებოდა ყოფილიყო იქ განხილული მე მაინც ეჭვი მაქვს რომ ეს შესაძლებელია იყოს რეგიონში კონკრეტულად ირანში არსებული ვითარება და მე ვფიქრობ ამერიკის შეერთებული შტატები უფრო მკაცრად მოითხოვდა ქართული მხარის მხრიდან ხელი არ შეუშალოს ეგრეთ წოდებულ TRIPS ეს არის Trump's Route for International Peace and Prosperity ეს არის ის შეთანხმება რომელიც აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის არის დადებული და როგორც მოგეხსენება შეერთებული შტატებისთვის აუხსნელი მიზეზებით ქართული მხარე ამ შეთანხმების ну ქართული ოცნება ამ შეთანხმების წინააღმდეგ გამოდიოდა. ეხლა ბევრი სპეკულაცია შეიძლება კიდევ არსებობდეს ამ შეხვედრასთან დაკავშირებით, მაგრამ ეხლა სპეკულაციებად რომ არ დარჩეს დაველოდოთ ცოტა უფრო მეტი ინფორმაცია რომ გქონდეს და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ალბათ ამ საკითხზე უფრო საფუძვლიანი მსჯელობა. გი ასევე მინდა დაგისვა თქვენ ახსენეთ ასევე ინიციატივა რომელზეც ხმამაღლა საუბრობს ქართული ოცნება კონკრეტულად კონსტიტუციური ორგანოების არცნობის გამო სისხლის მოსალოდნელი პასუხისმგებლობის დაკიცრების საკითხს სხვათა შორის დღეს ჩვენი ყველა რესპონდენტი ვისაც ამ თემაზე უსვამდით კითხვას პირველ რიგში ისინი აქცენტს აკეთებდნენ იმაზე რომ ასევე გაუმოულოდნელი იყო ამათ პირობებშიც ტროტუარის საკითხი ხო კონკრეტულად ტროტუარზე
დაკისრებული პასუხისმგებლობის ამბავი, მაგრამ ეს ინიციატივაც ვნახეთ ოცნების მხრიდან. რას ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს ამ ინიციატივის გაჟღერება კონკრეტულად? როგორ ფიქრობთ, რაზეა დამოკიდებული მისი ბოლომდე მიყვანა და ამ პროცესში ოცნება, რომელიც სხვათა შორის დღეს ამბობდა, რომ ვითარების დამშვიდება შესაძლებელია, მაგრამ მთლიანად არევაში ამ სიტუაციის მეორე მხარეს ადანაშაულებს და საკუთარ პასუხისმგებლობაზე ამ პროცესში არაფერს ამბობს, ამ ინიციატივის ავტორი ხდება. ეს შეიძლება იყოს, თქვათ, ვითარების ნორმალიზების თუ დასტაბილურების საფუძველი პოლიტიკური თვალსაზრისით ქვეყანაში, თუ თქვენ რა ტიპის სურათზე შეგიძლიათ გააკეთოთ აქცენტი? გააჩნია რომ საქართველოს ოცნებისთვის ნორმალიზება არის სრული ტოტალიტარული დიქტატურის დამყარება. ტოტალიტარიზმი ზუსტად ამას ნიშნავს, ხო ეს არის ავტორიტარიზმის ის ფორმა, სადაც ადამიანის პირადი ცხოვრება და აზროვნებაც კი უნდა იყოს გაკონტროლებული, ხო? ყველაზე კარგი ვარიანტია თუ ადამიანები საერთოდ არ იაზროვნებენ, ხო? ეს ძალიან გავს საბჭოთა კავშირში ნებისმიერი პროტესტი იკრძალებოდა, ეგ არის ხა ტროტუარზე დგომა არ შეიძლება, მოქალაქეობა არ შეიძლება, პატრიოტიზმი არ შეიძლება, სამოქალაქო პოზიციის დაფიქსირება არ შეიძლება, პოლიტიკაზე ზოგადად საუბარი არ შეიძლება. აი ეს რაღაცა თითქოს რაღაცა ეგრეთ წოდებული განათლების რეფორმაც ამას ემსახურება. ის ინიციატივა, რომელიც უკვე აქვთ შეტანილი და პირველი მოსმენით იურიდიულ კომიტეტზე. ეხლა ესეც ხო ჯერთია შეიძლება იყოს რწმენის საკითხი, მე რას ვცნობ რად, ხო? ხა ეს შეიძლება უბრალოდ ადამიანს რაღაც ასე მიაშთეს. ეხლა მოყვანილი მაგალითიც არ მახსოვს რომელიღაცა რომელიღაცა ქართული ოცნების მოსაუბრე თავმა თქვა, რომ აი გერმანიაში მოხდა ასეთი რამ, ეს არის პაპუაშვილი ამბობდა დღეს, რომ ერთ-ერთი იყო გერმანია გამოდგება, თქვათ ამის მაგალითად. არა ეს არის ტყუილი, იმიტომ რომ იქ ის ჯგუფი, რომელიც აიკრძალა, ის ჯგუფი ზოგადად გერმანიის სახელმწიფოს არ აღიარებს. მიაქციეთ ყურადღება, გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკას არ აღიარებს. ქართული ოცნება ის პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც არ აღიარებს საქართველოს სახელმწიფოს, არ აღიარებს საქართველოს კონსტიტუციას, არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ საზღვრებს. აქ თუ ვინმე შეიძლება აიკრძალოს გერმანიის მაგალითზე, ეს მხოლოდ შეიძლება იყოს ქართული ოცნება. არავინ ამბობს, რომ საქართველოს სახელმწიფოს არ ვაღიარებთ აქეთა ფლანგზე. პირიქით, ჩვენ საქართველოს სახელმწიფოს ვაღიარებთ, ჩვენ საქართველოს სახელმწიფოს ძლიერება გვინდა, ჩვენ საქართველოს სახელმწიფოს ეროვნულ ინტერესებს ვემსახურებით, ჩვენ არც ერთი აქეთ მხარეს არ ყოფილა იმ ბოდიშის კამპანიის მონაწილე. ეს ის ჯგუფია, რომელიც ბოდიშს იხდის და ჩვენ ვიცით, რომ საერთაშორისო ურთიერთობებში ბოდიში ნიშნავს დანაშაულის აღიარება. საქართველოს დანაშაული არ ჩაუდენია. ქართული ოცნება ამბობს, რომ საქართველოს სახელმწიფო დანაშაული ჩაიდენა და თუ დანაშაული გაქვს ჩადენილი, ამაზე მე პასუხისმგებლობაც დგება და ეს პასუხისმგებლობა ტერიტორიულ მთლიანობას შეიძლება დაუჯდეს საქართველოს, ხო? ამას აკეთებს ქართული ოცნება. ახლა როგორ შეიძლება გერმანიის მაგალითის მოყვანა? გერმანიის მაგალითი მხოლოდ შეიძლება ესადაგებოდეს ქართულ ოცნებას. კიდევ ერთხელ გამეორდები, ის ჯგუფი არ აღიარებდა გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის სახელმწიფოს. აქ საუბარი, რაზეც ქართული ოცნება საუბრობს, არის ის, რომ ვაღიარეთ ლეგიტიმურადო. ეს შეიძლება კიდევ მოგიყოს, რომ მხოლოდ რწმენის საკითხი ლეგიტიმურად ვაღიარებ თუ არა ყობახიძეს. არჩევნები ხო გაყალბებულია მთელი მსოფლიო, მადუროს, რუსეთის, ნიკარაგუის, ჰამასის, ჰეზბოლას, ამად გარდა არავინ ამბობს, რომ ეს არჩევნები იყო ლეგიტიმური.
თუ არჩევნები არ იყო ლეგიტიმური, როგორ შეიძლება ისინი იყვნენ ლეგიტიმურები, ხო? ხო ძალიან მარტივი ამბავია რა. გია, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ის განცხადებები, რაც ეკუთვნის დღეს ოცნებას და ანუ საქმე იქამდე მივიდა, რომ ამ გამოდის, რომ აღიარების მოპოვებას, ანუ ეს იქნება ქვეყნის შიგნით თუ გარეთ ლეგიტიმაციის საკითხი, ოცნება აი კანონის ძალითაც შეეცდება, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ არ არის ეს კანონი, არ არის, ანა ეს არ არის კანონი. ხო, მესმის კი რასაც ამბობთ. ხო, ასეთ ფორმას მისცემს, ესეთ ფორმას მისცემს, ანუ კანონის ფორმას მისცემს, მაგრამ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, აი საბოტაჟს ახსენებდა დღეს. კი ბატონო, ანა უნდა გიპასუხოთ რა, ვერ მიცემს ამ ფორმას, იმიტომ რომ ეს კანონები, რომელსაც ახლა იღებენ, ხო, ეწინააღმდეგება საქართველოს თავად კონსტიტუციას. ნახეთ, ასე იქცეოდნენ ბოლშევიკები 1917 წელს გადატრიალება რო გააკეთეს, ამის შემდეგ ხიშტით კანონის ძალით ამყარებდნენ სისხლის გუბეები დააყენეს, ასე ამყარებდნენ ისინი თავიანთ ხელისუფლებას. შეგახსენებთ, რომ მაშინაც იგივე, მაშინ რა ადამიანებს კანონის გარეშე კანონს ეყრდნობოდნენ, როცა სჯიდნენ. საბჭოთა კავშირის სისხლის სამართლის კოდექსის 58 მუხლი. ვის წინააღმდეგაც გინდა, რა შინაარსითაც გინდა, გამოიყენებდი ძალიან ბუნდოვანი მუხლი, ახლაც იგივეს აკეთებენ. იგივე ხდება ზუსტად, ეხლა უბრალოდ ხიშტები არ ჩანს. ჩანს ეს ხიშტები თუ კუჩაში გამოვლენ და მის რა ქვია, მომწავლელი ნივთიერები დაგვწამლავენ. იგივე მეთოდია ზუსტად, ამიტომ ამბობ, ესენი იმათი მემკვიდრეები არიან, ესენი ამ სახელმწიფოს წინააღმდეგ დინასტიურად იბრძვიან. გია, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, აი რაზეა დამოკიდებული ამ ვითარების შეცვლა? ეხლა რატომ გისვამთ ამ კითხვას? დღეს კობახიძემ ასევე ახსენა სიტყვა საბოტაჟი და ისინი ხშირად საუბრობენ, რომ პროცესი არ არის მხოლოდ შიგნით მართული და ასე ვთქვათ, გარე ძალების როლზეც ლაპარაკობენ, ხო, ამ პერიოდში. აი როგორ ფიქრობთ, ეს ინიციატივა თუნდაც ეს საკანონმდებლო, რასაც დღეს კობახიძე დროუს და მნიშვნელოვანს უწოდებდა, იმის გამოძახილია, რომ ვთქვათ, ამ მიმართულებით, ვთქვათ, წარმატებას ოცნება ვერც შიგნით ნახულობს და ვერც გარეთ. ანუ აი როგორ შეიძლება აიხსნას და რეალურად სადამდე შეიძლება მივიდეს პროცესი. თუნდაც იგივე იმ რეგიონული გამოწვევების გათვალისწინებით ეს ჩატარებული შეხვედრების თუ სხვადასხვა საკითხი იქნება. აი რაზე დგას ეს ნანატრი ვთქვათ აღიარება, რაზეა დამოკიდებული ამის მიღება ოცნებისთვის, რის გამოც ის მზად არის, რომ კანონის ფორმა მისცეს ამ ყველაფერს და ამ გზით მოითხოვოს პასუხი მათგან, ვინც ამბობს, რომ ქართული ოცნება არალეგიტიმური და არაღიარებულია. საკითხი მე მგონი არის ძალიან მარტივი, სანამ არის პროტესტი ქვეყანაში და 430 დღეზე მეტია პროტესტია ქვეყანაში, სანამ და ეს ახლა ყველა მიანი ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ ყველაზე კარგად იცის სინამდვილეში რა არის მათი მხარდაჭერა, ხო? ყველამ კარგად იცის, რომ საქართველოს მოქალაქეთა აბსოლუტური უმრავლესობა ვინც მივიდა მონაწილეობა მიიღო არჩევნებში, მათთვის არ მიუწია ხმა. სანამ ეს პროტესტი არსებობს, სანამ არალეგიტიმური არჩევნები, გაყალბებული არჩევნები არსებობს, მანამდე ვერ მიიღებენ ისინი საერთაშორისო აღიარებას. ამიტომ მათი მიზანი არის, რომ პროტესტი აღარ იყოს, რომ საქართველოს მოქალაქეები გაჩუმდნენ, ან ძალით გააჩუმონ და ფიქრობენ, რომ ისინი აი თუ აქ აღარ იქნება პროტესტი, თუ საქართველოს მოქალაქეებს ძალით გააჩუმებენ, აი მაშინ მათ დაელაპარაკება დასავლეთიც, ან მოუწევს მაშინ, რომ დასავლეთმა აი ეს რეალობა აღიაროს და მხოლოდ ამ შემთხვევაში დაელაპარაკებიან. მე მგონი აი ეს გათვლა აქვს, მაგრამ ეხლა თუ საბოტაჟზე ვსაუბრობ, თუ ვინმე რამის საბოტაჟს აკეთებს, ეს არის სწორედ ქართული ოცნება. ქართულმა ოცნებამ გააკეთა საქართველოს სახელმწიფოს მომავლის საბოტაჟი, ხო, ვინც იცის საქართველოს ისტორია, ყველა დამეთანხმება, რომ საქართველო იმისთვის, რომ გადარჩენილიყო როგორც სახელმწიფო, გადაერჩინა თავისი თვითმყოფადობა, გადაერჩინა თავისი ქართული და ქრისტიანული იდენტობა, ყოველთვის მიილტვოდა, ყოფილიყო იმ სივრცის ნაწილი, სადაც არის სწორედ დაცულობა, სადაც იქნებოდა დაცული ჩვენი ფიზიკური უსაფრთხოება, სადაც დაცული იქნებოდა ჩვენი იდენტობრივი უსაფრთხოება, სადაც დაცული იქნებოდა ჩვენი თვითმყოფადობა და ეს ეყოლებოდა ძლიერი მოკავშირე, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გასაკვირველია, ჩვენ ყოველთვის აქეთ ვიყავით, აი, კიდევ გაიხსენეთ ეგრისის
კრება რა გადაწყდა ეგრისის კრებაზე. ჩვენ გვაქვს სულ ფარტაძის არჩევანი, ჩვენი არჩევანი არ ყოფილა აიეტის არჩევანი, ჩვენი არჩევანი იყო ფარტაძის არჩევანი. თუ ვინმე გაუკეთა ამ სახელმწიფოს საბოტაჟი, მე მგონი ეს არის ქართული ოცნება. ის რომ შეჩერებულია დღეს ყველაფერი ევროპის კავშირთან, შეჩერებულია ყველანაირი პროცესი ევროპის კავშირში გაწევრიანების. ამაზე ვის აქვს, ვინ არის პასუხისმგებელი? ამაზე პასუხისმგებელი ვერ იქნება ვერავინ სხვა, გარდა იმ პოლიტიკური ძალისა, რომელიც ფაქტობრივად მართავს ქვეყანას. ის რომ ეხლა ქართველ ახალგაზრდებს აღარ ექნებათ იმის საშუალება, რომ ისწავლონ უცხოეთში აი იმ კანონების შემდეგ, რასაც რის მიღებასაც აპირებენ. ის რომ ქართველი მეცნიერები ვეღარ მიიღებენ სამეცნიერო პროექტებში, კონფერენციებში, ან თქვათ, რა ვიცი, ექსპერტებად ვერ იმუშავებენ ვერსად. ესეც ხო, ამასაც ხო ქართული ოცნება აკეთებს. ის რომ სახელმწიფო გია ჯაფარი